მოგესალმებით, მე გიორგი ქავთარაძე ვარ, თქვენ უყურებთ Rush Drives, ეს კი ჩვენი დღევანდელი რაშია. წინა ვიდეოდან გამომდინარე, დღეს ავდექით და ესეთი მაგარი ავტომობილი მოვიყვანეთ. ალბათ იკითხავთ რატო წინა ვიდეოდან, რადგან წინა ვიდეო იყო ეგრეთ წოდებული BMW ძმა M550 ელეგანტური ხულიგანი, ძალიან მაგარი მანქანა. წინა ვიდეოში ჩვენ ავხსენით თუ რატომ მოგწონდა 8 ცილინდრი, რატომ მოგწონდა ის რომ გუგუნებდა, ეს ხმა ისმოდა და ასე შემდეგ. ძალიან ბევრმა თქვენთანგანმა კომენტარებში გითხრა, რომ ჩვენ არ მოგწონს მხოლოდ 8 ცილინდრი, ჩვენ 6 ცილინდრიანი ავტომობილებიც გვაინტერესებს, რომელიც უფრო ელეგანტურია, უფრო კომფორტულია და თუ შეგიძლია, ესეთი ავტომობილი მოიყვანე. თქვენი სურვილიც აგერ ავასრულე, წარმოგიდგენთ 2024 წლის S450 ეს არ არის ჩვეულებრივი S-კლასი, ეს არის ეგრეთ წოდებული long wheelbase, ეგრეთ წოდებული LWB თუ როგორც გაგიხარდებათ. შესაბამისად, დღეს ჩვენ ეს long-ი უნდა განახოთ, რატომ არის ჩემი პირადი მოკრძალებული აზრით ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი Mercedes-ი კომფორტში, რბილ სიარულში, ეკონომიურობაში. მინდა რომ განახოთ თუ ვისი კონკურენტია, რატომ არის ამ ავტომობილების კონკურენტი და თლიანობაში ზოგადად რატომ არის ამდენი წლის განმავლობაში, რომ როგორც Maybach-ი იყო ცალკე და S-კლასი ცალკე და ახლა გააერთიანეს, რატომ არის S-კლასი ესეთი წარმატებული, ესეთი მოთხოვნადი, არასოდეს ფასი არ უვარდება, თავს ყოველთვის იჭერს. მოდი სანამ კონკრეტულად ამ ავტომობილზე ვისაუბრებთ, გავიხსენოთ ესე რომ ვთქვათ, პატარა ისტორია, ესე რომ ვთქვათ, S-კლასებთან დაკავშირებით, სანამ S-ის ესე რომ ვთქვათ და Maybach-ის გაერთიანებას გააკეთებდნენ იქამდე ჯერ კიდევ 25 წლის წინ ეს ავტომობილები იყო ცალ-ცალკე, Maybach-ი იყო ცალკე, S-ი იყო ცალკე და მე მიხვდნენ ესეთ რამეს, რომ S-ის და თვითონ კონკრეტულად მე ცალკე Maybach-ების პატრონები ძალიან ახლოს იყვნენ ერთმანეთთან და ალბათ სწორი გადაწყვეტილება მიიღეს. შესაძლებელია. ყოველი შემთხვევისთვის, რაც ამ ყველაფერმა მოგვიტანა, არის ის, რომ ყავს ვარიანტები S-კლასში, რომელიც შეგიძლია იყიდო ნებისმიერი გემოვნებისთვის. თუ ცოტა მეტი სპორტულობა გჭირდება, შეგიძლია იყიდო მაგალითად ახლის შემთხვევაში S63-ები, თუნდაც არალონგი და მანდაც 4-დან 0-ები დევს. მაგრამ ყველაზე საინტერესო რაც იყო ამდენი წლის განმავლობაში, რომელ ავტომობილსაც არასოდეს არ დაუვარდა პოპულარობა, ეს იყო 2014-დან 2020 წლამდე გამოსული ეგრეთ წოდებულ W222-ებს, რასაც ვეძახით, სადაც ამართმა აიღეს და ყველაზე მაგარი მოტორი დედამიწის ზურგზე 12 ცილინდრი ჩატენეს, ეგრეთ წოდებული V12 ჩატენეს და ეს ავტომობილები დღემდე ძალიან მოთხოვნადი არის. დღემდე ავტომოყვარულების, დღემდე Mercedes-ის ფანების, ჩემ გულშიც მათ შორის არის და ყოველთვის იქნება. რაც შეეხება ჩვენ ავტომობილს, კიდევ ერთხელ გითხარით, რომ ეს არის S450 ეგრეთ წოდებული, ანუ 6 ცილინდრიანი, ესე მწკრივად ჩაყოლებული 6 ცილინდრი, ერთი ტურბინით და ვითომ ჰიბრიდი. ხო? აი, ძალიან მიყვარს ეს EQ Boost-ის არსებობა Mercedes-ში. რატომ მიყვარს მაგას კიდე კარგად აგიხსნით, ვინც არ იცით ესე რომ ვთქვათ EQ Boost-ი რა არის? ძალიან პატარა დაყოვნებას, რომელიც არსებობს, მაშინ როდესაც ამ ავტომობილს ესე რომ ვთქვათ ბოლომდე გაზ გაუყრი, აი ძალიან პატარა დაყოვნებას დაახლოებით 20 ცხენს დაახლოებით 200 ნიუტონს ავსებს მომენტალურად ჩვენი EQ Boost-ის პატარა მოტორი, 48 ვოლტიანი მოტორი. ნახეთ აქ რა ხდება. ამას ჰიბრიდი არ ქვია.
ჰიბრიდს ჭირდება მთლიანი single motor-ი, რომელიც მოტორიც აკონტროლებს ამ ყველაფერს, არა. ეს ეხმარება უბრალოდ boost-ს აძლევს, ესე რომ ვთქვათ, ელექტრონულად და გამოდის, რომ რეალურად რაშიც გვეხმარება, არის დაყოვნების აღმოფხვრაში, რომ უფრო ამ ცუდ რუსულ სიტყვას ესე უფრო რბილად და პლავნად იაროს, ესე რომ ვთქვათ, ჩვენმა ავტომობილმა, უფრო გემრიელად, ისე რომ ვერ იგრძნო ეს დაყოვნება, ისე რომ რაღაცნაირად თავში არ წამოგარტყას ხელი, როდესაც სიჩქარეს აიღებ და გადართავ. აი ფანტასტიკურია და კიდე რას ეხმარება? შესაბამისად, რაღაცეები, რაც იყო მექანიკური, გახდა ელექტრონული, მაქედან გამომდინარე, ჩვენი ავტომობილის ძრავს აქ ნაკლები დატვირთვა, გულისხმობ იმას, რომ ნაკლებ ბენზინს მოიხმარს, რაც კიდევ ერთი დიდი პლუსია. მოდი ახლა გარევიზუალზე გადავიდეთ. ხედავთ ესე რომ ვთქვათ, ამ ულამაზეს ფარებს, ადვილად, ელეგანტურად, უამრავი კრისტალით, ჩვენი მატრიცის ლაზერებიც არის, რა თქმა უნდა, ამ სამ კრისტალში ჩაშენებული. ერთადერთი მე რაც არასოდეს არ მომწონს ხოლმე, არ ვიცი თორნიკე რამდენად შეძლებ ამის აღებას, აი აქ აწერია digital light. არ ვიცი, რავი, ეს ამდენი წარწერა ფარში არ მომწონს, გვერდზეც არის აქ Mercedes-Benz-ი აწერია აგენ მაგალითად, ნუ კაი, ეგ ერთი კი ბატონო მივიღებთ თქვენია იყოს, მაგრამ ნუ ეს digital light-ი არ მომწონს. რაც შეეხება ესე რომ ვთქვათ, ცხვირის ერთიანობაში რომ შევხედავთ, ლამაზია, ელეგანტურია და აი ეს ზუსტად ის არის, რაც ამ ავტომობილის პატრონებს უნდათ შეუმჩნევლად, წყნარად, მშვიდად იარონ კომფორტულად. აქ სავარაუდოდ გარდა კამერისა არის ჩაშენებული კიდევ ტექნიკა, იქ კი ვხედავთ ზემოთ რომ გვაქვს კიდევ 3 სხვადასხვა კამერა, ეს კამერები მუშაობენ იმისთვის, რომ შენი უსაფრთხოება უზრუნველყო, როდესაც შეიძლება გაგეფანდოს ყურადღება, მოგიწიოს ესე რომ ვთქვა, დამუხრუჭება ვინმეს არ დაეჯახო უკნიდან. შესაბამისად ფიქრობ აქ როგორც ეგრეთ წოდებული ლიდარები ჩამოვაქვთ ჩინელებს, აქაც ლიდარის მსგავსი ტექნიკა არის, იმიტომ რომ მსმენი ამ ყველაფერზე 100%-ით არ ვარ დარწმუნებული, მაგრამ ბევრი იძახის. დისკები, ნუ ჩვეულებრივი ლამაზი დისკებია. აი ამ ავტომობილს არ ჭირდება რაღაცნაირად ჭყვიალა და ბდღვიალა დისკები და არ ჭირდება რაღაცა ძალიან სპორტულობა, ლამაზი ჩვეულებრივი დისკები. გადახრეტილი დიდი ესე ეგრეთ წოდებული სატორმუზე დისკი, კარგი ზომის კალიპერები, იმისთვის რომ დაატორმუზო და სხვათა შორის მართლა კარგი მუხრუჭი აქვს, მართლა კარგია. გვერდზე რომ გამოვყევით, ხედავთ ყველგან ჩვენ ეგრეთ წოდებულ კანტებს, გაწყობილს ვერცხლისფერში. ლამაზია, ქრომი მაინც ყველაფერს უხდება, ისეთია, სტანდარტული, რაც მომწონს მე უფრო მეტად, არის უკანა მხარე. ამ ავტომობილის უკნიდან რომ მიყვები, ხვდები რომ ბიზნეს კლასია, ხვდები რომ რაღაც განსაკუთრებულია, რაღაცა გძნობას ლაქშერის მაძლევს, აი არაფერი ბევრი დიზაინში არ ხდება გარდა ფარებისა რეალურად. არაფერი განსაკუთრებული, არც ჩვენი ტიპები არ არის რაღაცა განსაკუთრებული ფორმის და ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს პატარა ამონათებული კრისტალები, რომელიც ამოდის და რომელიც მუხრუჭის დროს ნათდება, ძალიან მომწონს. ადვილად ზედმეტი ესე რომ ვთქვათ, ბდღვიალა ნაწილების გარეშე აკეთებენ ავტომობილს, რომელიც ელეგანტურია, ესე რომ ვთქვათ, ერთი შეხედვით. მოდი გადავინაცვლოთ ეხლა უკვე შიდა მხარეს და სანამ შიგნით ჩავსხდებით, გავივლით და კონკრეტულად ყველაფერს განახებთ, მოდი ვნახოთ ეს ყველაფერი. ნუ მე არა ვარ ერთადერთი, ვისაც ეს აღიზიანებს, დარწმუნებული ვარ, ეს ჩვენი სახელურები. დიდად რო ვთქვა, ხა არ მიშლის ნერვს, მაგრამ აღიზიანებს, იმიტომ რომ ხანდახან არის ვერ ხვდება ეს სახელური. აი, მაგალითად, ბევრ ავტომობილზე, რომელსაც უკვე ავტომატური ესეთი პატარა ღილაკები აქვს, რომ მიადებს, სენსორული ღილაკი მიადებს და იკეტება, ბევრი ავტომობილი ხვდება, როგორც კი ხელს კიდებ, რომ უნდა გამოაღო და იღება, მაგრამ აი აქ თუ ეს რაღაცა მთელი ყველაფერი არქენი, ხანდახან არის აი ეს უბერავს, პირველივე გაღებაზე არ იღება, მაქედან გამომდინარე, ნუ, არ ვიცი, რავი. სკეპტიკურად ვარ განწყობილი, ჩემთვის ეს 10-დან 5 იქნება ყოველთვის. აი, ეხა ერთხელ მიხვდა, რომ ეს ვინც აღებს, ის არის, ვისაც გასახები აქვს ჯიბეში, შესაბამისად, ეხა გააღებს. მაგრამ იქამდე არ გააღო. ანუ მე რას ვიძახი, იცით, მაგალითად ლექსუსებს აქვს პირდაპირ მიხვალ მოკიდებ გააღებ, იმიტომ რომ ეს სახელური არ გამოდის. ანუ პირდაპირ ხელს კიდებ ეგრევე აღებ და თუ ლექსუსმა გააკეთა, რატომ მერსედესმა ვერ გააკეთა? თუ პორშემ გააკეთა, რატომ მერსედესმა ვერ გააკეთა? ვფიქრობ ეს სახელური თავიდანვე როგორც კი განეწყენ სკეპტიკურად უნდა განეწყო, სიმართლეა, მართლა არ არის კარგი,
შესაბამისად დაახურე რა ადვილად, რადგინდა იყოს ესე, მაინც ლამაზია. კი, რა თქმა უნდა, ეხა ისე რომ შეხედავ, აი პლავნი რაღაცნაირი, აი რა ელექტრომანქანა ხო არა ხარ აეროდინამიკას ინარჩუნებ. აი სადაც მთელი სილამაზეები ხდება. მოდი ესე რომ ვთქვათ, აი ეს ნაწილი დავათვალიეროთ, სანამ უკან გადავალთ, გაგრილება გათბობა, არის ასევე მასაჟიც, მემორიც, ყველაფერი აბსოლუტურად აქ ხედავთ. აქ ის განცალკეულად არის განმოტანილი ჩვენი კონტროლი, წინა ფარების, მომწონს წინა უკანა პრინციპში ყველა ფარის კონტროლი. აი აქედან ოდესაც ჩაიხედა უკვე ხვდები რომ ამ სავარძელზე ძალიან დიდ კომფორტს იგრძნობ, აი ძალიან დიდ და ეგაც არის სიმართლე. ეხლა ცოტა ცუდად არის მიწეული, მაგრამ მე მაინც ვახერხებ დაждომას. ჩვენ GT-ს როგორიც ქონდა, მსგავსი რული არის, რა თქმა უნდა, ბევრი ესე ვთქვა სპორტული გადამრთველების ღილაკების გარეშე. Burmeisteris sound system, რომელიც ფანტასტიურია, იდეალური ჟღერადობაა. აქაურობა თქვენთვის არ იქნება უცხო, ვისაც ჩემი GT-ს ვიდეო გააქვთ ნანახი მეტნაკლებად. უბრალოდ აქ გვაქვს უფრო მეტი სივრცე, აქ გვაქვს ესე ხელის დასადები, აქ 2 ცალი კაპჰოლდერი გვაქვს, აქ wireless charge გვაქვს, აქ რა თქმა უნდა ესე კარგად იხარ, აი იცი როგორ ზივარ, აი შეგრძნება მაქვს, რომ ვიმზადები სადმე სპაში შესასვლელად და მათ რომელიმე ძალიან მაგარ სპა ცენტრის დიდ გემრიელ სავარძლებში ვზივარ. აი ძალიან მაგარი სავარძლები აქვს ხოლმე, განსაკუთრებით ხე ჩვენთან არ მინახავს. უცხოეთში მქონდა რამოდენიმე შემთხვევა, რომ აი ძალიან მაგარ სავარძელში ჩადგე და გამზადებს, რომ აი დიდი კომფორტი და დიდი სიამოვნება მიიღო, აი ეს ჩაჯდები სავარძელში და შენ გზას გაუყვები. ისე რომ ნერვი არ აგიტოქდება. კიდევ ერთხელ განმეორდები ამ ულამაზეს სავარძლებზე, რომელიც ძალიან ხარისხიანი არის, ძალიან მომწონს. ყველაფერზე ეტყობა, აქ კისრის პატარა ბალიშიც გვაქვს, რომ მინიმალური დისკომფორტიც კი არ ვიგრძნოთ. სასწაულია. რაც შეეხება დანარჩენს, რასაც ჩვენ გარშემო ხედავთ, აი ეს დიზაინი, აი ეს პლასმასი თუ ხე თუ რაც არის, მნიშვნელობა არ აქვს, რომელიც არის გადაჭიმული მთელ ჩვენ შიგნით, ესე რომ ვთქვათ ინტერიერში, აი ულამაზესია. ეგრევე ახდენს შთაბეჭდილებას ადამიანზე, მძღოლზეც და დარწმუნებული ვარ მე პატრონეზეც, რომელიც ფიქრობს, რომ ეს ავტომობილი იყიდოს. პლანშეტი, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, როგორც ესე რომ ვთქვათ, სხვა Mercedes-ებში სადაც ეს ხდება, ძალიან მომწონს, ძალიან კომფორტულია, ადვილად წვდები, ბევრი ყველაფრის გარეშე, აქ აქვს ელემენტარული კონტროლები, არაფერი განსაკუთრებული სპორტ რეჟიმების გადართვა ზოგადად. აქ გვაქვს რა თქმა უნდა კამერა, რომელიც რა თქმა უნდა 360-ია, ეხლა უბრალოდ კარები ღიაა და არ ჩანს. აქ გვაქვს ავტომობილის ესე რომ ვთქვათ კონტროლი, შეგვიძლია სიმაღლე ავწიოთ და ასე შემდეგ. სხვა ისეთი წინამხარე სასაუბრო ბევრი არაფერი არ არის, გარდა იმისა, რომ ესე ლამაზი განათება მიუყვება მთელ ჩვენ ინტერიერს, რომელსაც საღამოთი ღამის კადრებში განახებთ რა მაგარი არის, იმიტომ რომ ზოგადად ყველა ინტერიერში რა თქმა უნდა ჩანს დილასაც, მაგრამ ღამით განსაკუთრებულად ლამაზია. საჭე იგივეა, მომწონს, ადვილად, ლამაზად, ელეგანტურად, ზედმეტი პრობლემების გარეშე. ამ ავტომობილის ყველაზე მნიშვნელოვანი მხარე არის უკან ბენვეცმა. ამ ავტომობილის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის, რა თქმა უნდა, უკან და უკან მჯდომი ადამიანები. მოდი გადავინაცვლოთ უკან და განახებთ კიდევ რამოდენიმე საინტერესო რამეს. მოკლედ, გავაგრძელოთ ესე რომ ვთქვათ, უკანა სავარძლებიდან, უკანა სალონიდან. მე ცოტა არასწორ ადგილას ვზივარ, უფრო იქით უნდა ვიზრდე, მაგრამ თქვენთვის მინდოდა რომ მეჩვენებინა კარგად, შესაბამისად ესე უფრო კომფორტული იქნება ჩემთვის. გულისხმობ კარგად ჩვენებაში რას? ეს სავარძელი ეხლა არის გადმოწეული ისე, რომ მე იქ ვწევარ. ანუ იქ როდესაც ვზივარ, ეს არის ჩემ პოზიციაზე გაკეთებული ეს სავარძელი, ვწევარ. ერთი პრობლემა. მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ლონგია და საკმაოდ ბევრი ადგილი მაქვს, ისე რომ შემიძლია წამოვწვე, ჩემი პრობლემა არის მდგომარეობს აი ამაში. ეს არ მოძრაობს ესე მეტს, ნუ ზოგადად აქვს ადგილი სამოძრაო, მაგრამ ეს არის ამის მაქსიმუმი და რო რამის ყურება მომინდეს, ესე დავყურებ. აი ზემოდან დავყურებ, არ მომწონს, არასწორია, მაგას ჯობია სულ მოხსენი, ან აქ დააყენე, ან საერთოდ გააქრე. ნუ ბევრი იტყვის, რომ არა უშავს ეტყვი წინ ჯდომს, შენ ძღოლს ან ვიღაცას რო იცი რა, გასწორდი მეგობარო. და მაყურებინე ჩემი ვიდეო, მაგრამ ნუ ესე რომ ვთქვათ, არაპრაქტიკულია, Mercedes არასწორი გათვლა იყო, იმიტომ რომ რა თქმა უნდა წინ ჯდომი თუნდაც თქვენი მძღოლი ან თუნდაც უბრალოდ სხვა ადამიანი მნიშვნელობა რა აქვს, წინ ჯდომი ვინც მანქანას ატარებს,
გადმოიწევა კომფორტულად, თუ იქნება მაღალი, ბენვე და იქნება მაღალი და მოგიწევს აი ეს ზემოდან ყურება, ეს არ მომწონს. ეს არის ერთი მინუსი, რომელიც ძალიან მალევე ვიპოვე და ხედავთ თან მაგის გამო ფეხებიც ჩემი ახლოს არის. ნუ ეხა ცოტა შარზე ვარ, ეხა ფეხები ეგრე ახლოს არ არის, მაგრამ მაინც აი ცუდი შეგრძნებაა რო ზიხარა, რო არ ანუ გამოძრავება რომ მოგინდათ მაგალითად დიდ გზაზე წკაბ და ამას არ ტყავ და ეს უკვე მაქსიმალურად დაწეული შეიძლება აამტრიო ვაფშე. ალბათ აამტრიო. აი ეს შავი პლასმასი, რომელიც თეთრად დაზოლილი, აქაც გრძელდება. ძალიან ლამაზად. აქაც რა თქმა უნდა, გაგრილება გათბობა, სიდენიების მემორი, ყველაფერი მომწონს. ნუ, სანამ ესე რომ ვთქვათ, ამას ჩამოვწევთ და განახით შეგიძლია, რა თქმა უნდა, ეს წაწიოთ და აქაც ვინმე დაждდეს, თუ გაგიხარდებათ. აქ გვაქვს ესეთი პატარა გადმოსაწევი, რა თქმა უნდა, ბევრი პორტსი. აქ არაფერი არ ხდება, არ ვიცი, აქ საერთოდ რა უნდა მოხდეს. ჩვენი ეგრეთ წოდებული ვენტილაცია. მოდი ახლა ისევ გადმოვწიოთ ეს და დავათვალიეროთ აქ რა ხდება. ეს არის long wheelbase-ი, ეს უფრო cheap მაიბახი არის, ესე რომ ვთქვათ, უფრო იაფიანი მაიბახი არის, მოდი ესე დავარქვათ. იმიტომ რომ ნუ მაიბახი დაახლოებით 100.000-თ უფრო მეტი ღირს და უფრო ბევრი ოპცია აქვს, უფრო ბევრი რაღაცეები აქვს. ნახოთ ეს ადგილი, რომელიც ნუ არც ის საინტერესოა, აქ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. პატარა სათავსოა. გვაქვს ესე რომ ვთქვათ, ჩვენი პატარა პლანშეტი, რომელიც შეგვიძლია ესე ამოვიღოთ, ესე და აქედან ნუ შეგვიძლია როგორც ამ ჩვენი ეგრეთ წოდებული ეკრანების მართვა, ასევე წინაც რაც ხდება იმ ყველაფრის მართვა. ერთი კიდევ მნიშვნელოვანი ნაწილი, რითიც ხვავდება კიდევ, რა თქმა უნდა, ლონგი რაც აქვს დამატებით, ეს არის ჩვენი მაცივარი, რომელიც საბარგულში იმყოფება, აგერ ორი წყალი წდევს, შესაბამისად შეგვიძლია დავხუროთ, ესე, ნუ ამის დახურვაც შეგვიძლია, მაგრამ ესე უკვე კარგია. აი, გასწორების მომენტში გავაკეთე ეს, აი ეს მოძრაობა გავაკეთე და აი ხმა. აი ეს ხმა არ არის ახალი, ვიცით რომ ეს პლასმასური სალონის ნაწილები Mercedes-ის ჭრიალებს აქვს ხმა. ნუ ეს ექნება მარტო ალბათ ამ მომენტში, იმიტომ რომ თვითონ სიარულისას ავტომობილს ხმა საერთოდ არ აქვს, რამოდენიმე დღეა დავდივართ, დაახლოებით ერთი კვირა დავდივართ და არანაირი ხმა არ ქონდა. დამატებით მოყვება Mercedes-იდან ავტომატურად Mercedes-ის ყურსასმენები. რაც, ნუ, ლამაზია ნახე, რაღაცნაირი ლამაზი ყურსასმენები არის, თითქოს Boss-ის ყურსასმენებს მახსენებს. ეგრეთ წოდებული Boss-ის ყურსასმენებს შეიძლება მათიც იყოს, უბრალოდ ვერსად ვერ პოულობ რამეს, რომ სადმე რამე. რაც შეეხება უკან ჯდომას, ხო, ეს არ დაგვავიწყეს, რა ხა უკვე ყველა ავტომობილს განვიხილავთ, რა თქმა უნდა, უკომფორტულესი, უდიდესი ადგილი მაქვს. არ მაწუხებს არაფერი, არც სიმაღლე, არც ესე რომ თქვა ჯდომა, სავარძელზე ხო საერთოდ არ საუბრობ. ყველაფერი რაც შეეხება კომფორტს ამ ავტომობილში ძალიან კარგია. რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე აქეთა მხარეს, როდესაც გადმოინაცვლებ, ზოგადად long ავტომობილებში მნიშვნელოვანი არის აქეთა ნაწილი უფრო ეს ამას ეძახიან ესე ვთქვათ კაპიტნის სავარძელს, რაღაცნაირ დიდ სავარძელს და თავისი ესე რომ ვთქვათ ოპციებით მომროლებულ სავარძელს. ეხლა ჩვენ ვხედავთ ჩვეულებრივ პოზიციაში, აქ იჯდა ჩემი მეგობარი, რომელიც კომფორტულად იჯდა, აი ესე გადმოწეულ სავარძელზე. თუ მოგვინდება ესე რომ ვთქვათ, თუ რა თქმა უნდა წინა რავინ არ ზის და თავს არ დავარტყმევინებთ წინა ინტერიერზე, თუ მოგვინდება, შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთი რამ, ესე გადავწიოთ ჩვენი ერთი ღილაკით, აი არ ჭირდება ბევრი არაფერი, ესე გადავწიოთ ჩვენი ერთი ღილაკით. ჩვენი სავარძელი თავიდან ბოლომდე მივიწიოთ, ბოლომდე ჩვენი სავარძელიც ამავდროულად, რომელზეც ჩვენ ვხედავთ. ეს სავარძელით ავტომატურად ქვედა მხარე გადის წინ, ზურგი გადადის უკან, წამოწოლილ პოზიციაში ვიმყოფებით, ძალიან კომფორტულია. აი ეს ჩვენ პატარა კისრის ბალიშით შეგვიძლია ცოტა კეფისკენ ავწიოთ და აი მეტი საერთოდ არაფერი არ გჭირდება. ძალიან კომფორტულია, მომწონს და რაც მნიშვნელოვანია, აქ როდესაც მოძრაობაში სხედხართ, საერთოდ არანაირ დისკომფორტს არ გძნობ, როგორ მოსახვევშიც არ უნდა შევიდეს და რატო გეტყვით? მოდი გადავინაცვლოთ უკანა საბურავებზე. და თორნიკე, იცი რა აქვს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ამ ავტომობილს კომფორტისთვის? ეს არის უკანა საბურავების, უკანა ხიდის მოხვევის ფუნქცია. რაც შეეხება, ესე რომ ვთქვათ, კონკურენტებს რო გადავიდეთ. ამ ავტომობილის პირდაპირ, რა თქმა უნდა, ესე რომ ვთქვათ, კონკურენტები არის BMW და Audi. კონკრეტულად არის ეგრეთ წოდებული S8 Longi ასევე და ასევე არის ამის კონკურენტი მე7 სერია.
აი ძალიან ობიექტურად რო ავხსნა, ავტომობილში მომწონს ყველაზე მეტად სიარული, რბილად, გემრიელად დადის. ყველაზე ახლოს და თითქმის ერთნაირად, აი ძალიან ახლოს არიან ეს და Audi. და Audi-ს დიდი რესპექტი, მე ეს სრვალონგში ცოტა ხნის წინ ვიჯექი, ძალიან მომეწონა და ვეცდებით რომ სამომავლო ვიდეოებში აუცილებლად ეგ ავტომობილიც მოვიყვანოთ. რაც შეეხება BMW-ს ინტერიერი არის ულამაზესი. Mercedes ინტერიერი ყოველთვის იყო ის, რომელსაც გამოვარჩევდი, მომწონდა და ვერ მიჩაგრავდნენ. BMW-ს ინტერიერი თავისი ამ ლამაზი ეკრანით და ასე შემდეგ რომ მივყვეთ, იყო ულამაზესი, ძალიან მომეწონა. მე ვფიქრობ ესე რომ თქვა პატარა ლიდერბორდი რო გავაკეთოთ, სამივე იმდენად ახლოს არიან ერთმანეთთან, რომ მიჭირს რომელიმეს პირველზე, მეორეს და მესამეზე დაყენება. მაგრამ თუ აუცილებლად დავაყენებდი პირველ, მეორე, მესამეს, პირველი აუცილებლად Mercedes-ი იქნებოდა, მეორე იქნებოდა Audi და მესამე იქნებოდა BMW. ოღონდ იმდენად მცირე სხვაობით, აი 0.1 სხვაობით, ესე რომ ვთქვათ, ეგეც იმ შემთხვევაში, როდესაც ხარ ძალიან კრიტიკული, აი ძალიან კრიტიკული ვარ ყველა ასპექტთან დაკავშირებით და მოდი ახლა მაგ კრიტიკის ერთ-ერთ ქართსაც განახებთ რა. მესმის რომ ეს ავტომობილი არ არის მაინც და მაინც ძალიან დიდი სამგზავრო ავტომობილი, მაგრამ ეს ხო კომფორტისთვის არის. ჩვენი მაცივარი ძალიან დიდ ადგილს იკავებს. აი აქ არაფერი არ ეტევა. ორი დიდი ჩემოდნის ჩატევას გამორიცხულია, ვერ მოახერხებ. აქ პატარ-პატარა ჩემოდნები უნდა ტენო, ალბათ 6 ცალი, უნდა დაიტანჯო. და აი არ ვიცი, მოდი ესეც გავხსნათ, მაინც აქაც ვაჩვენოთ თუ რა გვაქვს. აქ სივრცეა, რომელიც შეგვიძლია რაღაცეები განათავსო, ცუდი არ არის, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ, როგორც Mercedes-ი ტრადიციულად იზავდა, არ გვაქვს ეს დამატებითი საბურავი. ნახე? კარგი. AMG GT-ს არ უნდა ქონდეს ეგ ყველაფერი, იმიტომ რომ რთული იქნება იმ ავტომობილის სადღაცა რენდომ, ესე რომ ვთქვათ, ვულკანიზაციაში მიყვანა და ნდობა იმის, რომ სწორად დაშლიან მის დისკს, ისე რომ არ დააზიანებენ და დააყენებენ საბურავს. მაგალითად. მაგრამ, როდესაც მივიდგეთ ავტომობილზე, რომელიც არის მაქსიმალურად კომფორტული და ეს ამან მეპატრონეზე მაქსიმალურად უნდა იზრუნოს, მიდიხარ მაგალითად ბათუმის გზაზე, უნდა ჩახვიდე ბათუმში, ჩამოხვიდე, წახვიდე და უკანა გზაზე დაღლილი ბიზნეს შეხვედრების შემდეგ მოდიხარ, გაგისკდა საბურავი. ისე გაგისკდა, რომ ვერ გააკეთე, ანუ არის ეს სითხეები, რომელსაც უშვებ შიგნით, არის კიდევ ეგრეთ წოდებული ძაფები, რომელსაც შიგნით ვტენით და რაღაცნაირად ვავსებთ და მე კიდევ ამას ვბერავთ, მაგრამ ისე გაგისკდა, თქვათ, ჩვენი გზებიდან გამომდინარე, ისე გაგისკდა, მაგალითად, რომელიმე დიდ გემრიელ ბუგაროქს გადაურბინე და დიდ გემრიელ იამას ჩაარტყი და მივხვდი, რომ ბორტზე, სადმე აი აქ გასკდა საბურავი, ან გაიხა თუნდაც და დაღუპული ხარ, ვერაფერს ვერ იზავ, ეს ადამიანი ვარდება ყველაზე დიდ დისკომფორტში. კარგი, გავიგე, ისედაც არ არის ადგილი, მოდი კიდე აქ საბურავს ნუ ჩავტენით ალბათ იტყვით, მაგრამ ქვემოთ ხო იყო ცოტა ადგილი. აი, მან ალბათ რო იწვალო, დარწმუნებული ვარ ამის საბურავს, რომელიც არ არის ეგეთი დიდი, თავის დისკიანად ჩადებ უპრობლემოდ. ამაზე სანამ არ გამოასწორებენ წლები რო გავიდეს, იქამდე ვიჩხუბებ. იმიტომ რომ აუცილებელია ყველა დამეთანხმებით თამაში. ყველას გქონიათ ეგ სიტუაცია, რომ ვულკანიზაციამდე ვერ მისულხართ. გაგხეთქვიათ საბურავი. მერე ნუ კარგი ვულკანიზაციამდე მიაღწი. ან აქვს იმას საბურავი, ან არ აქვს. რომც გქონდეს შეიძლება არ მოგეწონოს, შეიძლება ცუდი ხარისხის გქონდეს, შეიძლება ძვირად გქონდეს. ნუ ამ ავტომობილს არ ეხება, შეიძლება სხვა ჩვენ მოკტავებს გვეხება ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც არ ვიცი. ეგ ერთი მინუსი კიდევ რაც ამ ავტომობილს აქვს, მაგრამ საერთო ჯამში მე ძალიან კმაყოფილი ვარ, საკმაოდ კარგი ავტომობილია, ყველაფერი განახეთ, ყველაფერი აგიხსენით, გაგირჩიეთ. მოდი ყველაზე მნიშვნელოვანზე გადავიდეთ ახლა, რაც არის ესე რომ ვთქვათ, შიგნიდან სიარული, განახოთ, რატომ მომწონს, რატომ არის კომფორტული, პატარ-პატარა დეტალები რომლებიც არის, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ავხსნი ჩემ გრძნობებს მაქსიმალურად რომ თქვენ გადმოგცეთ. ვიცი რთულია კამერით ისეთი გრძნობების გადმოცემა, როგორც თუნდაც მანქანის სიარულის შეგრძნება არის, რასაც შენი ტრაკი გრძნობს, ძალიან რთულია, რომ ვინმეს უთხრა, როგორ გრძნობ და რას გრძნობ. მაგრამ ყველაზე კარგი მართლა ეს ავტომობილი არის სიარულში. მართლა, რაშიც იმდენად დიდ პატივს ვცემ,
რომ დავაყენე პირველზე. არა და მთელი ამდენი წლის განმავლობაში ჩემთვის პირადად. პირველი იყო Audi-s S8 ლონგი. მე მახსოვს მაგ ავტომობილში თეთრი ფერის იყო პირველად რო ჩავჯექი და აი სადვარ იყო პირველი რეაქცია როგორც Travolta ხან იქით გავიხედე ხან აქეთ აი სასწაული იყო. მაგრამ რატომღაც აჯობა. წარმომიდგენია რა იქნება მაიბახი. წარმომიდგენია რამდენად უკეთესი, რამდენად უფრო მაგარი, რამდენად მაგარ რაღაცას დაამატებენ. ბევრი იტყვით ალბათ კიდევ აქვს სხვადასხვა კონკურენტებს, რომელსაც თქვენ ჩათვლით სწორად რომ ვახსენოთ და მოდი ვახსენოთ. ერთ-ერთი რა თქმა უნდა ყავს Lexus, ეს არის LS-ი, რომელიც გამოშვებად შეწყდა 18-დან 20-მდე, უკვე ეს მოდელები რაც იყო, ყველა შეწყდა. რომელიც საბედნიეროდ ჩემ და მე ჩამივარდა ხელში. და იცით რა მაგარი დიდი მინუსი ვნახეთ? ხო ვაკეთ Lexus-ი. ხო ყავდა ჩვენ ეხლახანს RX-ები, ხო ვიძახით რომ ყველაზე გამძლე, ყველაზე სწორი, ყველაზე კომფორტული, ყველაზე უნაკლო, კი, ეხა მომავალში კიდევ ერთი ძალიან საინტერესო Lexus-ი გვეყოლება, მაგრამ სანამ მე ავტომობილი გვეყოლება, მოგიყვებით ამ ისტორიას. Lexus LS 500H, 500 ჰიბრიდი ეგრეთ წოდებული, ყავდა ჩვენ test drive-ზე. უბრალოდ ამ ვიდეოს არ ჩასმის მიზეზი იყო ერთადერთი, რომ შეგვექნა ძალიან დიდი ტექნიკური პრობლემა. იკითხავთ რა და არ დაიჯერებთ, მაგრამ შემიძლია რომ დაგაჯეროთ, ჩემ ხელში იყო ეს ავტომობილი. ამ ავტომობილით მოძრაობისას შევამჩნიეთ, რომ წინა სატორმუზე სისტემა არ მუშაობდა სწორად. თითქოს დაღუნული იყო, აი მაგალითად, როდესაც მიდიხართ დიდი სიჩქარით, კარგად გახურდება და ეგრევე მიიყვანთ სამნეცხაოში და პირდაპირ გადაწყვეტთ, რომ მიუშვიროთ სატორმუზე სისტემას, კონკრეტულად სატორმუზე დისკს წყალი, მაგ დროს იღუნება ხოლმე. გადახურეტილი აპორნები საკმაოდ დიდი, თან, არა პატარა. ვერ გავიგეთ რა ხდებოდა. ეს ავტომობილი ჩვენ როგორ დაგვემთხვა, იცით, test drive-ი, ერთი კვირით ადრე ყავდა, იმ დღიდან ერთი კვირით ადრე ყავდა და მე ერთი კვირის მერე ყავდა და ანუ სხვადასხვა მანქანაზე ვზივარ, რა ხდება მეთქი. დაუკავშირდით ჩვენ მე პატრონეს, რომელმაც გითხრა ესეთი რაღაცა. იცი რა არის? გიგი, 3 წინა აპორნი გამოვცვალეთ. რამდენ ხანში? 15000 კილომეტრზე ნაკლებში. რატომ? იმიტომ რომ ამ ავტომობილის წონას, კონკრეტულად ჰიბრიდის წონას, ეს ჩვენი არსებული ქარხნულზე ვსაუბრობ, ვიღაცამ კი არ დააყენა, ქარხნის ავტომობილი იყოს. ქარხნული წინა სატორმუზი დისკი ვერ უძლებდა და ღუნავდა. უფრო მაგარი. მივედით Lexus-ის ცენტრშიო, უთხარით რომ რამე გვიშველეთ, მესამე ჯერზე უკვე როდესაც დადგა დრო, რომ კიდევ ერთხელ უნდა გამოგვეცვალა, უთხარით რომ გამოგვიცვალეთ, მივედით, პასუხი იყო ის, რომ არ არსებობს ამის ვარიანტი, რომელსაც ჩვენ აქ დავაყენებთ და ამას არ დაღუნავს. გულისხმობენ იმას, რომ LS თვითონ არ ქონდა ფიზიკურად სხვა აპორნი დისკი, რომელსაც დააყენებდნენ და აღარ დაიღუნებოდა წონიდან გამომდინარე. ერთადერთი და ეგეც კითხვის ნიშნის ყოფი, ესე რომ ვთქვათ, გამოსავალი იყო GS-ის და RC-s, ორი ძალიან სპორტული და ნუ ერთი ცოტა ყოველდღიური ავტომობილის, ოღონდ F-Sport-ების გადახურეტილი სატორმუზე დისკები. ოღონდ ეგეც იყო ვითომ ესე რომ ვთქვათ, გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ ყველაფერში დაგვეხმარებოდა, ვითომ გამოსავალი სისულელე, რა თქმა უნდა, არაფერი არ მოხდა. საბედნიეროდ მიხვდა Lexus-ი თავის პრობლემას, ეგ ავტომობილი, როგორც მე მითხრა მისმა მეპატრონემ, უკან ჩაიბარა. ეხლა ამით გადაადგილდება და იძახის, რომ ამ ავტომობილს არასოდეს არაფერი არ მოუვა. აი ესეთი შეგრძნება აქვს. რა თქმა უნდა, ყველა თავის ავტომობილს აქებს, მაგიტომ არის, რომ მე ესეც უბრალოდ წერტილებს, როგორც მაგალითად ჩვენი საბარგულის ზომა, როგორც მაგალითად ჩვენი ეგრეთ წოდებული ჭერის უხარისხო მატერიალია, როგორც მაგალითად ჩვენი პლანშეტებია, რომელიც შეიძლება რომ ფეხით შემოუტეხო, ან ვაფშე ვერც უყურო, ეს დაქანება გაქვს. ერთი სიტყვით ამ ავტომობილს საკმაოდ ბევრი პლუსი და საკმაოდ ბევრი მინუსი აქვს. უბრალოდ ჩემთვის პირადად, როდესაც ესეთ ავტომობილზე მიდგება საქმე, ყველაზე დიდი ასპექტი არის 3 რამ. ეს არის ძრავი, ეს არის სიარული და ეს არის რამდენად უმკლავდება ეს ყველაფერი ერთმანეთს, რამდენად ერწყმის ეს ყველაფერი ერთმანეთს, ესე რომ ვთქვათ რა.
სასწაული შერწყმაა, ოქროშუალედი იპოვეს, აი ეს კლას არ რაფუჭებს არასოდეს Mercedes-ი და გთხოვოთ ესე დარჩეს ბოლომდე. უბრალოდ რა თქმა უნდა თავისი პლუსები და მინუსები აქვს. არ გამოურიცხავ რომ Maybach-ში ეს ყველაფერი გამოსწორებული იყოს. ველოდებით 2026-ში ახალი Maybach-ის გამოსვლას, იმედია გვექნება საშუალება და მაგ ავტომობილს გავტესტავთ. დანარჩენი კი მოდი შეგნით გავაგრძელოთ. საკმაოდ ფიცხია. დიახ. სპორტპლივში გადავრთეთ. რა თქმა უნდა, მაქსიმალურად სიჩქარის ფარგლებში სადეთ ესე რომ თქვა გვენახა მისი სტარტი. ფორმატი კი მაგრად მუშაობს. გადართვა ძალიან კარგად მუშაობს. რა თქმა უნდა, ძრავი, ჩვენი მოტორი ძალიან კარგია. ფიქრობ ის რომ ესე რომ თქვა ესე სწრაფად ითხოვდით რომ რაიმე 6 ცილინდრიანი გადამიღო მოახერხე ეს ინტერესი ესე რომ თქვა ცოტა ხანი ჩაგიხშეთ სამომავლოდ კიდევ ძალიან მაგარ 6 ცილინდრიანებს გადავიღებთ კი ვიცნობთ ერთ-ერთ ცხრიანით რო იწყება სახელი მე ამ ავტომობილთან არანაირი პრეტენზია არ მაქვს სალონთან დაკავშირებით გარდა ამ ჩვენი ხისტი ესე რომ თქვა მატერიალისა რომელიც მოვითხოვე რომ უკეთესი ყოფილიყო ვისაც არ გინახავთ ჩემი GT-ის გადაღება, კიდევ ერთხელ ვახსენებ, ჩვენ გვაქვს იქაც ესეთი განათების წერტილი, რომელიც ხმაურობს მოძრაობისასაც, მათ შორის არა მარტო ესე ხელის მიჭერით. აქ არ ხმაურობს, არ ვიცი ეს რატო ხდება, ალბათ ის უფრო ხისტი დაკეტება რო აქ შესაბამისად უფრო ადვილად ესე ვთქვათ, იშვებს ეს პლასმასი თუ არ ვიცი რა შვება. აქაც ჩვენ წინ თავარ არსებულ პლასმასაც რო გადავწყვდებით, არანაირი ხმა არ აქვს, არსად ესე რო ვთქვათ, გარდა უკანა ხელის დასადებისა, რომელიც შუაში გვაქვს არანაირი ხმა არ იგრძნობა, ყველაფერი მომწონს დიზაინი, მომწონს განათება, რომელიც იცვლება ფერების მიხედვით, ულამაზესია. ყველაზე საინტერესო. დღეს ჩვენ ოდესაც ვიღებთ, რა თქმა უნდა, ეს ვიდეო მოგვიანებით გამოვა, მაგრამ დღეს ჩვენ ოდესაც ვიღებთ, არის Mercedes-ის დაბადების დღე და ამავდროულად შემდეგი ახალი S-კლასის პრეზენტაციის დღეც. უკვე მაქვს მაგ S-კლასის მიმართ პრეტენზია რომელიც არის მისი უკანა ფარები, ახალი E-კლასის ფარებს დაამგვანეს ჩვენი ახალი S-კლასის ფარები. თქვენც დამიწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ, იმიტომ რომ მე არ მომწონს, არა დაახტოვანებული ვიყავი ამ ავტომობილის, კონკრეტულად ამ მოდელის უკანა ნაწილით და არ ველოდებოდი რომ შეცვლიდნენ ესე ძლიერად განსაკუთრებით ფარებს. დისკომფორტი არ მაქვს. სავარძელი იდეალურია, ჯდომა იდეალურია, შემიძლია კიდევ უფრო ქვემოთან, უფრო უკან გავიდე, უბრალოდ ეხა ვზივართ ესე იმისთვის, რომ გადაღებიც უფრო ოპტიმალურია. განათებები ძალიან დიდი პლუსი არის ამ ავტომობილში, ძალიან ამყარებს შენ ხასიათს, რაღაცნაირად კომფორტზე კიდევ უფრო მოქმედებს. მოკლედ არ ვიცი, მართლა მიჭირს, რომ ესე ვთქვათ, რამეზე გავეკიდო. აქაც სივრცეც აღმოფხრეს, სივრცე რომელიც არ ქონდა, ესე ვთქვათ, არ იყო ეს ავტომობილი უფრო მეტად ორიენტირებული მძღოლზე, არამედ იყო ორიენტირებული უფრო მგზავრზე. არის უკვე ორიენტირებული მძღოლზე, შეუძლია მძღოლსაც რომ ძალიან კომფორტულად იყოს. რაშიც მე ამ ავტომობილს, ესე რომ ვთქვათ, მწუნი მოპოვე, ეს იყო 1-2 ჭრაჭუნი, 1-2 ხმა. რომელიც ესე ხისტად არის იმის, აი აბსოლუტურად ყველაფერი როდესაც გამორთული გაქვს, ჩუმად ხარ, შენთვის სიხარ, მარტო მაშინ 1-2 ძლიერ ცუდ ბუგაროქზე გადასვლის მომენტში გაიგებთ ამ ხმას. რაც შეეხება დანარჩენს. სიგრძე მიუხედავად იმისა, რომ ლონგია არ მაწუხებს, უფრო დიდი ავტომობილებიც მიტარებია და მართლა არ მაწუხებს, აი გაბარიტებს ესე რომ ვთქვათ, ეგრეთ წოდებულს, კარგად უგრძნობ. მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანი არ მაქვს ამ ავტომობილს გატარებულ, სულ რაღაცა ერთი კვირა აყვავს. ეხლა როგორია კომფორტი? საჭი არის ურბილესი, მგონია რომ ბალიშვ ვატრიალებ ხელში, აი ფაფუკ ძალიან ძვირფას, რაღაცა საშინელი ცხოველის მისგან აქვია, ბუმბულებისგან გაბერილ უგემრიელეს ბალის, აი ეგეთი საჭეა. ჯდომა მომწონს, იდეალურია ამ 20-იანი დისკებისთვის. ეს საბურავები და იდეალურია მათი დგომა. აი ხა კიდევ ზამთრებზე დგას, კიდევ ცოტა უფრო ხისტია, ეს ზაფხულებზე კიდევ უფრო რბილი იქნება. აი ხმა არ შემოდის, აი საერთოდ
წეგან ჩვენი პროდიუსერი გეგი გვერდით გვედგა რაღაცას გვიყვიროდა და თითქმის ვერ გავიგეთ. აი ძალიან კმაყოფილი ვარ, მართლა. მე ასევე ამ ავტომობილის გარდა იმ LS-ში გითხარით რომ ვისხედით. გითხარით კიდევ რომ ვისხედით სხვადასხვა ის ავტომობილებში როგორც S8 არის. ჯერჯერობით არ ქონია ფუფუნება იმისა რომ მე 7 სერიაში ჩავსტარიყავით, მაგრამ არც ეგ არ არის შორს გეტყვით. მოდი ამ ტესტ-დრაივში პირველად იქნება, როდესაც მე დავждები უკან. მოდი გადავინაცვლოთ უკან და ვნახოთ ეს ავტომობილი როგორ გაართმევს თავს უკან, რამდენად კომფორტული არის. მომწონს, კომფორტულია, გძნობ ბიზნეს კლას, გძნობ ხარისს, ყველგან აბსოლუტურად როგორც წინ ნამდვილი ტყავი. ერთი დიდი მინუსი რაც გითხარით, აი ამ ხელის დასადების ხმა იყო, ეხლა თქვენ შეიძლება კარგად არ გესმით, მაგრამ აი პლასმას თითქოს ეჭირება და ანუ დაყრდნობას თუ ეცდები შეიძლება ხმა კონდეს და ცოტა გამაღიზიანებელი იყოს, გაითვალისწინეთ ავტომობილები, რომლებიც არის ესეთი ფასის, ესეთ პატარა მნიშვნელოვანი, ესეთ პატარა დეტალები უკვე მნიშვნელოვანი ხდება. რადგან ამათი ფლობელები არიან ადამიანები, რომლებსაც ესეთი დეტალები ძალიან არ უყვართ. აქეთ არა გვაქვს ეგ ხმა არსად არაფერი. აი ეს ჭრიალებს, როგორ არა, ცოტათი ოდნავ, აი დაბლა არა, წეგან დაბლა მივაჭირე და ხმა არ ქონდა, აი ამ ნაწილში ოდნავ ჭრიალის ხმა არის. ოდნავ ეს მინუსები არის, საერთო ჯამში ოდნავ აღარ გამოდის, საკმაოდ ბევრი გამოდის. კი იცი, ჩვენი ჩამოთვლილი მინუსთაგან ბევრი, მომწონს რომ არ არის გაერთიანებული პანორამა არის ცალკეული, წინა ცალკე გადის და უკანა ცალკე. შეგიძლიათ გადაწევთ ან ერთი ან მეორე და ეს არის ძალიან კარგი, რადგან ვიღაცას თუ დისკომფორტი ექნება პანორამის გადაწევით ან დახურვით, შეგიძლიათ ცალ-ცალკე აფუნქციონიროთ ეს ორი ჩვენი ლამაზი საფარდული. აქაც საფარდული, რომელიც საკმარისია, თუ გსურთ რომ ადამიანმა არ იცოდეს თქვენ ვინ ხართ, იზის, თქვენი ესე რომ ვთქვათ, პრივატულობა დაცული იყოს, იდეალურია. არაფერი არ აკლია და არაფერი ზედმეტი არ არის. მერსედესულად საკმარისი, მერსედესულად გემრიელი, მართლაც კარგია. ეს ჩვენი ეგრეთ წოდებული კაპიტნის სავარძელიც ძალიან კარგია. ეხა ამ წამს კი ხედავთ აი ამ განათებას და კარგია რომ ესე შემთხვევით მოხდა. სიტყვა მერსედესი რო ვახსენე, ჩაირთო ეგრეთ წოდებული ხმოვანი დახმარება და ეხა ეს ჩემ ხმას აღიქვამს და ეცდება რომ ამ ყველაფრიდან გამოიტანოს შინაარსი და რაიმეში დამეხმაროს, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ეს არ გვინდა. გავთიშეთ და ხედავთ ისე დაუბრუნდა თავის განათების სტანდარტს. აი ესეთი დეტალები არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღევანდელი ტესტ-დრაივი გამოდგა ძალიან წარმატებით. კმაყოფილი ვარ. არ არის ეს ავტომობილი ის, რასაც მე ვიყოლიებდი ამჟამად ყოველი შემთხვევისთვის, მაგრამ ეს ავტომობილი არის ის, რასაც დიდი სიამოვნებით ვიყოლიებდი, რომ ვიყო მე ამის კატეგორია, მე ამის სეგმენტი, რომ ვიყო ადამიანი, რომელსაც ჭირდება მძღოლი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მე მიყვარს საჭესთან ძდომა. ხშირ შემთხვევაში კი არა, მე მიყვარს საჭესთან ძდომა, მნიშვნელობა არ აქვს ყველა შემთხვევაში. ასე დასრულა ჩვენი ტესტ-დრაივი დღეს. აუცილებლად მეგობრებო, ძალიან გთხოვთ. ძალიან ბევრი ადამიანი უყურებს ჩვენ ვიდეოებს და არ გყავართ გამოწერილები. ძალიან გთხოვთ. ვიდეოს ბოლოს ჩასკროლეთ ქვემოთ, გამოგვიწერეთ, ჩართეთ ზარის ღილაკით, დაგვილაიქეთ ვიდეო და დაგვიკომენტარეთ. ჩვენ თქვენი აზრი გვაინტერესებს. კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ ვცდილობ, რომ მაქსიმალურად ყველას გაგცეთ პასუხი და მე მგონი წინა ვიდეოში ეს ყველაფერი ძალიან კარგად გავაკეთეთ და ყველას აბსოლუტურად გაგცემთ პასუხს და ამ პასუხიდან ჩვენ რა თქმა უნდა ვიღებთ შინაარსს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ვიღებთ იმ აზრებს, რომელსაც თქვენ გვიზიარებთ. იქნებ რამე არის, რაც შეიძლება ჩვენ ვერ აღმოვაჩინეთ, ასე ვითვალისწინებთ თუ რა ავტომობილები გინდა შემდეგი შესაბამისად. გამოიწერეთ ჩვენი არხი, უყურეთ Rags Drives. მე გიორგი ქავთარაძე ვარ. ეს კი ჩვენი დღევანდელი ტესტი დასრულდა. კარგად.